მოგესალმებით. დღეს პარასკევია 8 საათი, რაც იმას ნიშნავს, რომ ვეგუა ტივი უკვე მე-11 გადაცემით ეთერშია. მე კი მისი წამყვანი ქეთი უკლება ვარ. იმედი გვაქვს, როგორც ყოველთვის, დღესაც მოგეწონებათ ჩვენი სიუჟეტები და არც ნიკას კითხვა აღმოჩნდება ისეთი რთული, რომ პასუხი არ გაცეთ. ამიტომ მის პასუხებსაც აქვე გეტყვით, რომ უკვე ველოდებით. ამიტომ მოდი გადავიდეთ და ვუყუროთ სიუჟეტებს. მოგესალმებით. ჩვენს რეპორტაჟში ჩვენ იხილავთ და გაიცნობთ კიდევ ერთ მოხალისე ლაურას და ასევე როგორც იცით ჩვენთან სკოლაში ჩატარდა ვორკშოპი ესპანურ კულტურის შესახებ და იარც ამას არ გამოგაპარებთ იმ ადამიანებს, რომლებიც სკოლაში იმ დღეს არიყავით. გადაცემა ლაკუატივის წარმატებული კურსდამთავრებულების რუბრიკაში თქვენ იხილავთ ხატი აკადემიაში. არასკევს 16 წელს ჩვენი სტუმარი იქნება ქალბატონი ელინა არზიანი. როგორც იცით, წინა სიუჟეტში ჩვენ გაგაცანით ბრუნო, ჩვენი მოხალისე. ახლა გაგაცნობთ მეორე მოხალისეს, ლაურას, რომელმაც ჩვენ კითხვებზე ძალიან საინტერესო პასუხები გაგვცა. ხალ მოგესალმებით, ოღონდ ახლა არა გადაცემიდან, არამედ ჩემი რეპორტაჟიდან ჩვენ დღეს ჩვენი სტუმარი იქნება ლაურა, ჩვენი მეორე მოხალისე, როგორც იცით, წინა გადაცემაში გავიცანით ბრუნო, მან მოგყვა თავის შესახებ და დღეს ლაურა ისაუბრებს მისი ინტერესების შესახებ, რა ინტერესებს, რატომ არის აქ, ასევე მოგყვება იმ ვორკშოპზე, რომელიც რამდენიმე დღის წინ ჩატარდა ჩვენ სკოლაში. და ვინც ვერ მოახერხეთ დასწრება, რა თქმა უნდა, ვეკუატივი თქვენთვის ჩაწერა რაღაც ფრაგმენტები და მასაც აუცილებლად გაგიზიარებთ. ამიტომ არ გადართოთ დარჩი ჩვენთან და უყურეთ ბოლომდე რეპორტაჟ ჩვენს. გამარჯობა. Reading historical books, traveling, hiking. I really like all these activities, but also discover the culture and the places of the country that I am living. For example, in Georgia, I want to discover all the cultural and historical things. It's one of my hobbies. Is of course the Katsapuri, it's amazing. Also the nature of the Caucasus, the nature of the very amazing places to visit, like Borjomi, Gajetia. So you have a lot of nature and I'm very happy to discover that. And also, but the hospitality of the people, because I think that Georgians have an amazing and very big heart, and if you go to one supra you will discover the hospitality of the Georgian people and the amazing experience, and one of the best amazing experience that you can't have here. So especially the people, it's the thing that I really like of Georgia. To do any spoiler about the future workshops, but maybe we have now the cultural one, another with a lot of international opportunities that you can take being a young people, and also we have one of the first aid, so we have thought about maybe something for the environment, relating to this environment and sustainability, and also maybe
because I am studying an international the international policies of the EU. So maybe I can speak about the things that the European Union is doing for the countries and for develop the policies in the good sense, like environment, work for the young people, and for travel to discover another countries, to develop the economy. So maybe it could be a very interesting workshop, who knows. And about the question if I have met one student, yes, of course, because we have done a lot of physical workshop, so we want and we can speak with the kids and the teachers, and they are very interested in all our workshops. So we are always talking about their questions, about their proposals of future workshops, and they are very interesting. And really, I really like to speak with them and to know what they are thinking about our workshops, or about Spanish people, or about any subjects or issues that they have. So I really enjoy talk and speak and discover these amazing kids. So my talking about my favorite words, for example, are Gdino, Gamarjoba, that means victory for you, Madlova, Didi Madlova, Kiki Kiki. It's very funny because it's like a kikiriki of the one animal. And Dabliot. გამარჯობა. ვაგრძელებთ ჩვენს კონკურსს. წინა კვირა გამოირჩეოდა აქტიურობით. ყველა თქვენგანმა წარმატებულად გაართვა თავი დავალებას. ეკრანზე კი ხედავთ იმ ათეულს, რომლებიც ყველაზე სწრაფები აღმოჩნდნენ. ახლა კი საკმაოდ ჩახვეული დავალება უნდა მოგცეთ და უბრალოდ ვიმედოვნებ, რომ იმავე ენთუზიაზმით მიუდგებით. ახლა თქვენ ხედავთ თავსატეხს თავისი მითითებებით. ყველაფერი მოცემულია დაწვრილებით, თქვენ კი მხოლოდ სამციფრიანი კოდის გარკვევა გევალებათ. მერწმუნეთ, რთული აქ არაფერია. გემშვიდობებით და გისურვებთ წარმატებებს. ჩვენ ერთ-ერთ ყველაზე პოპულარულ რეპორტაჟს 19 კითხვა მასწავლებელს ანა და მარიამი წარმოგვიდგენენ და დღევანდელი ჩვენი სტუმარი იქნება ირინა არზიანი. მოგესალმებით მეგობრებო. ჩვენი დღევანდელი სტუმარი იქნება ქალბატონი ირინა არზიანი. მოგესალმებით ჩემო ძვირფასებო. მე გახლავართ ირინა არზიანი, ვეკუა სკოლის საინფორმაციო მენეჯერი. რა არის თქვენი საუკეთესო მოგონება ვეკუაში? თუ რამ არსებობს ჩემ ცხოვრებაში მოგონებები, ყველაფერი ვეკუა სკოლას უკავშირდება. ყველაფერი საუკეთესო მახსენდება ამ სკოლაში, თუნდაც ჩემი ბავშვობის წლები, უფრო მოზრდილობის ასაკი. ვიყავი საკმაოდ აქტიური მოსწავლე, ანუ აი ეს სასკოლო ცხოვრებაში აქტიურად ვიყავი ჩართული. Ну, მოგეხსენებათ, ჩემს დროს იყო კომუნისტური წყობა. ვიყავი აზმეული საბჭოს თავმჯდომარე, კომკავშირის კომიტეტის მდივანი. სკოლაში არსებობდა სიმღერის გუნდი და ვიყავი სოლისტი ამ გუნდში. ყოველ 1 სექტემბერს, ანუ საზეიმო ცერემონიალი ტარდებოდა სკოლაში ეზოში და იქ სიტყვით გამოდიოდი და ეხაც მახსოვს ეს სიტყვები, ზემდახალისიანმა განწყობილებამ ერთად შემოანათა ამ დილით 52 საშუალო სკოლაში, აი ასე ვხსნიდი ხოლმე 1 სექტემბრის საზეიმო დილას. და რა ვიცი, აი უამრავი საუკეთესო მოგონება მახსენდება, ნუ მაინც გამოვარჩევდი ჩემს კლასელებს, ბავშვობის მეგობრებს და მათთან ურთიერთობა იყო ჩემთვის, აი ეხაც რომ მაგონდება, აი ყველაზე ბედნიერების მომდანი, ჩემი ბავშვობის მეგობრები. რატომ ვეკუა? ვეკუა იმიტომ, რომ დედა ჩემი გახდა ამ სკოლის პედაგოგი ძალიან ბევრი წელი, 53 წლის განმავლობაში და თავისთავად მეც შემომიყვანა ამ სკოლაში. ჩემ დროს ვეკუაში დაწყებითი კლასები იყო, ანუ მე 0 კლასიდან სწავლობდი და დავამთავრე, ანუ ვეკუა სკოლა მე-11 კლასის ჩათვლით.
ჩვენ სკოლაში სწავლის დროს ყველაზე კარგი რა გახსენდებათ? ყველაფერი კარგი მახსენდება, იმიტომ რომ ვეკუა არის ჩემთვის მეორე დიდი ოჯახი. შედარეთ ძველი და ახალი ვეკუა ერთმანეთს. მსგავსება ის არის, რომ ჩემ დროსაც და ეხლანდელ თქვენ თაობასაც ორივე დროს ვეკუაში პროფილური სწავლება იყო, ფიზიკა, მათემატიკა, მაშინაც და ეხლაც გაძლიერებულად ისწავლებოდა. ჩემ დროს საუკეთესო თაობები გამოდიოდნენ, ანუ ძალიან მაგარი კლასელები მყავდა, ძალიან ბევრმა გაიტანა სკოლის სახელი ქვეყნის გარეთ და ძალიან წარმატებულად მოღვაწეობენ უცხოეთის სხვადასხვა უნივერსიტეტებში. თქვენ უფრო მეტი შესაძლებლობა გაქვთ, მეტი რესურსი გაქვთ საკუთარი თავის განვითარებაზე ისუნოთ, ტექნოლოგიები უფრო მაღალ დონეზე არის განვითარებული, თუნდაც სტანდარტზე და სერვისები გაქვთ და სხვადასხვა მიმართულებით შეგიძლიათ გაიღრმავოთ ცოდნა. რა ვიცი, აი განსხვავება ეს არის, თორემ ჩემ დროსაც და თქვენ დროსაც საუკეთესო თაობები ამთავრებდნენ ვეკუა სკოლას. ყველაზე მნიშვნელოვანი რა გასწავლოთ ვეკუა სკოლამ? ვეკუა სკოლამ ყველაზე მნიშვნელოვანი მასწავლა ადამიანებთან ურთიერთობები. აი მართლაც ასე, ამას გულწრფელად ვამბობ. მე 12 წელი არა ვეკუა სკოლაში ვმუშაობ, თუმცა მთელი ცხოვრება ამ სკოლასთან მაკავშირებს. საუკეთესო პედაგოგები მასწავლიდნენ. აი არ შემიძლია ხა თქვა, მათემატიკას მასწავლიდა ბატონი ოლეგ კვეტენაძე, ყველასთვის საყვარელი მათემატიკის მასწავლებელი. ის მარტო მათემატიკას არ გვასწავლიდა, ცხოვრების გაკვეთილებს გვიტარებდა და მე მინდა დიდი სიყვარული და პატივისცემა გამოვხატო მის მიმართ. ფიზიკას მასწავლიდა ბატონი თემურ თაგაჩიჩილაძე, თაობების საყვარელი მასწავლებელი და მინდა მას ვსურვო, რომ ის შემართება, რომელიც ახლა აქვს და ვეკუას სკოლის სული და გულია, აი კიდევ ძალიან დიდხანს ქონდეს და თავისი არსებობით გვახარებდეს მრავალი წელი. ჩემი დამრიგებელი, უშენიერესი სალომე პატარაშვილი, მაშინ ის ძალიან ახალგაზრდა იყო და ჩვენ ვიყავით მისი პირველი სადამრიგებლო კლასი. სალომე მასწავლებელს ცოტა რთულ ვითარებაში მოუწია ჩვენთან ურთიერთობა, იმიტომ რომ ეს სწორედ ჩვენ 9 აპრილის ამ საშინელი ტრაგედიის დროს დაამთავრეთ სკოლა და მთელი ჩვენი მაშინდელი ქართველი ახალგაზრდობა ჩართულები ვიყავით ამ ეროვნულ მოძრაობაში. აი ჩვენი სკოლის გვერდით იყო ზუსტად ის ეროვნული მუხტი, საოცარი ამბები ხდებოდა და ეს თავისუფლებისაკენ სწრაფი სურვილით ეს გაერთიანებული მოსწავლეები ზღვაველავდა მაშინ და აი სალმე მასწავლებელს უწევდა ამ ბობოქარ ბავშვებთან ურთიერთობა და ძალიან გვერდში გვედგა მაგ პერიოდში და მინდა მას ძალიან დიდი სიყვარული გამოვთქვა მის მიმართ და დიდი პატივისცემა. არ მინდა არავინ გამომრჩეს, ბატონი გურამ სიხარულიძე საუკეთესო ჩემი მათემატიკის მასწავლებელი არ ყოფილა, მაგრამ ჩემს პარალელურ კლასს ასწავლიდა ბატონი გურამი. მართალია დედა ჩემთან ერთად მე 12 წელი ვიმუშავე ამ სკოლაში, მაგრამ ჩემის წასვლის შემდეგ სულ ვამბობ, რომ ვეკუაში მე დამრჩა რამოდენიმე დედა. ესენი არიან მაყოლა აბზიანიძე, ლეილა ნარინდოშვილი, ნონა ქუშაშვილი. ეს ადამიანები ჩემთვის არიან ძალიან ახლობლები, ძალიან შინაურები და მინდა მათ მიმართ დიდი სიყვარული და პატივისცემა გამოვხატავ. მე ამ ადამიანების გარეშე ჩემი ოჯახის არც სიხარული და არც განსაცდელი არ მახსენდება და დიდი პატივისცემა ჩემგან თითოეულ მათგანს. რადგან პედაგოგებზე ვსაუბრობ, ვერ დავივიწყებ უბრალოდ მე ისხირტლაძეს, ჩემს ინგლისურის მასწავლებელს, რომელიც ძალიან მიყვარდა და ძალიან შინაური ადამიანი იყო ჩემთვის. ის რამოდენიმე წლის წინ გარდაიცვალა და ბოლო დღემდე მუშაობდა სკოლაში. რა ვიცი, ჩემო ძვირფასებო, ყველაფერი კარგი, ყველაფერი საუკეთესო, მე ამ ადამიანებთან ურთიერთობისგან ვისწავლე და მადლობა მინდა გადაუხადო თითოეულ მათგანს. თქვენი გადმოსახედიდან როგორი უნდა იყოს წარჩინებული და მოწესრიგებული მოსწავლე? მოსწავლე, რომელიც რა თქმა უნდა კარგად სწავლობს, მოწესრიგებულია,
თუ ადამიანური ღირსებებით არ არის შემკული, ჩემთვის მისწავლას ფასი არ აქვს. ასე რომ მოწესრიგებული და წარჩინებულთან ერთად თუ ყველა ეს ადამიანური ღირსება აქვს მოსწავლეს, აი ასეთი მოსწავლე არის ჩემთვის მისაღები. რა არის თქვენი ჰობი? ანუ ამ ბოლო დროს გამიჩნდა რაღაცა ეს მწვანე ყვავილები შემოყარდა ძალიან ქოთნის ყვავილები და მისი მოვლით ვარ დაკავებული. რას ჩათვლით თქვენ ცხოვრებაში ყველაზე მნიშვნელოვნად? ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემთვის არის ჩემი ოჯახი და ყველაზე მნიშვნელოვანი არის როგორც ყველა დედისთვის ჩემი შვილები. მათ ჯანმრთელობაზე ზრუნვა არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ჩემი დედა არის ჩემს ყველაზე მნიშვნელოვანი, რომელიც ციცოცხლეზე მეტად მიყვარს, რა თქმა უნდა, მეუღლე და აი ერთი პატარა ოქროსფერ თმიანი ბიჭი მყავს სახლში, ჩემი შვილიშვილი, აი რომელზეც ზრუნვა არის, რომლის კეთილდღეობაზე ზრუნვა არის ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი აი ამ ცხოვრებაში. რისკე შინიათ ყველაზე მეტად და ერთი ოცნების ასრულებას რომ შეგპირდნენ ამ შიშის დასასრულებად, დათანხმდებოდით თუ არა? ყველაზე მეტად რა თქმა უნდა, როგორც მართმადიდებლას მერთის მეშინია. მეშინია ასევე ძალიან ძაღლების, რომლის შიში ვერაფრით ვერ დამძლიე და ამ შიშის დასაძლევათო ერთ ოცნებას რომ შეგვიდნენ რას იზავდითო და ნუ ახლა თუ ეს ოცნება ეხება იმას, რომ ყველა ჩემი ახლობელი ოჯახის წევრი ძალიან დიდხანს იქნება ჯანმრთელად ბედნიერად, ძაღლმაც რომ იკბინოს ამაზე თანახმა ვარ. მოგვიყავით თქვენ სამომავლო გეგმებზე. ამ COVID პანდემიისგან გამომდინარე, რატა ის სამომავლო გეგმებს, აი ესეთი კონკრეტული სამომავლო გეგმები ამ ეტაპზე არ მაქვს. წარმოიდგინეთ, რომ ერთ მშვენიერ დღეს ერთი ადამიანი მოდის თქვენთან და გეუბნებათ, რომ თქვენი ადგილი უნდა დაუთმოთ. რას გააკეთებდით იმისათვის, რომ შეინარჩუნოთ თქვენი ადგილი? თუ ესეთი ადამიანი მოვიდა ჩემთან და მოითხოვს ჩემს ადგილს, ნუ ჯერ არ ვარ, მე მგონი იმას საკში რომ რაღაც ესე სადავეები ძალიან მარტივად დავთმო, თუმცა ესე ჯანსაღ კონკურენციას გავუწევ და როდესაც დამიდგება ის ასაკი, მე თვითონ დავტოვებ ჩემს ადგილს. როგორ წარმოგიდგენიათ თავი ვეკუას გარეშე? ვერ წარმოგიდგენია, ნამდვილად ვერ წარმოგიდგენია ვეკუას გარეშე თავი. წარმოიდგინეთ ადამიანის სკოლას რომ ამთავრებს და სკოლის შენობას გვერდით გაურის გული, როგორ აუჩქარდება ხო თავის სკოლის დანახვაზე და მე ეს ბედნიერება მაქვს ყოველ დილით, როდესაც ჩემოდივარ სკოლაში და ჩვენს გაღიმებულ ხათუნას ხედავ კარებში, აი დაწყებული ხათუნათ დამთავრებული ჩვენი თამარა დეიდათი, რომელიც აი ჩვენ სკოლის დასუფთავებაზე ზრუნავს, ჩემთვის ყველანი ძვირფასები არიან და მათ გარეშე უბრალოდ არ შემიძლია. რა მოგწონს და არ მოგწონს ადამიანში ყველაზე მეტად? ნუ მომწონს საერთოდ უბრალო ადამიანები, სადა ადამიანები, რომლებთანაც აი დაძაბულობის გარეშე რომ აქვს ურთიერთობები, ყალბი ადამიანები არის. საყვარელი ფილმი, რომელ მონაკვეთს გამოარჩევდით? ამას ჩემი თანამშრომლები რომ მოусმენენ, იტყვიან, იციან უკვე რასაც ვიტყვი. ვარ ძალიან ემოციური. იმდენად ემოციური ვარ, რომ სიხარულის გამოხატვაც და აი განსაცდელის დროს მწუხარების გამოხატვაც ვიცი ზე ემოციურად და ეს ახლა არ ვიცი კარგია თუ ცუდი, მე ვერ შევიცვლები, ნუ ესეთი ვარ. როგორი ხასიათის ვარ, ეს უფრო სხვას უნდა კითხოთ, მაგრამ ნუ ხა სიყვარულის გაცემა ძალიან, სითბოს და სიყვარულის გაცემა მიყვარს. რითი ამაყობთ ყველაზე მეტად? ეხა ძალიან ბანალური რომ არ გამოვიდე, ვამაყობ შვილებით, ვამაყობ ოჯახით, ეს თავისთავად, მაგრამ მე ვამაყობ ყველაზე მეტად ჩემი გარემოცვით, ჩემი მეგობრებით, ჩემი ახლობლებით, იმიტომ რომ ძალიან ბევრჯერ გამოცადე საკუთარ თავზე, მე არც ერთ სიტუაციაში არასოდეს არ ვარ მარტო და ვარ სულ აი ამ ადამიანის, ჩემი კეთილმორსუბნე ადამიანის, ადამიანების გარემოცვაში და ვამაყობ ამით, რომ აი ესენი ესეთები არიან ჩემს მიმართ, აი ვგრძნობ რომ მე მათთვის ძვირფასი ვარ და მადლობა ამისთვის და მე ამით ვარ ამაყი. როგორი ხასიათის ადამიანი ხართ? ჩემი საყვარელი ფილმი არის გუგული მგელაძის ფესვები და ნუ ფინალურ ეპიზოდს ამ ემოციების გარეშე ვეუყურებ. ვინ არის თქვენი საყვარელი მწერალი და მისი რომელი ნაწარმოები მოგწონთ ყველაზე მეტად? ის საყვარელი მწერალი არის სულ ახლახან გარდაიცვალა გულამდო ჩანაშვილი
და ნუ მისი სამოსელი პირველი ეს არის ცხოვრების წიგნი ჩემთვის და ძალიან მიყვარს. რომ არა ქართველი რა ეროვნების იქნებოდით? ქართველი ვარ, ყველაფრით ქართველი ვარ. ჩემი ხასიათით, ემოციით, ბუნებით, მაგრამ ხარ დაბადებულიყავი, აი იტალიელს უფრო ვიტყოდი, იმიტომ რომ ისინიც ცხოვრების სტილი აქვთ ესეთი ხალისიანი, ემოციური და ესეთი ვარ მეც. რა არის თქვენი ცხოვრების დევიზი? ჩემი ცხოვრების მიზანი არასოდეს სტრაფო არ მქონდა მატერიალურისკენ, არის მიზანი რომ აი ყველა ირგვლივ მყავდეს კარგად, ჯანმრთელად, ეს ახალგაზრდა თაობა იყვნენ ძალიან წარმატებულები და აი მეც მივსდიო ამ ცხოვრებას ისე რომ აი რაღაცნაირად გული არ მქონდეს დამძიმებული და აი ყველაფერი კარგი მესმოდეს. აი ჩვენ ხო ზოგადად ყველაფერი კარგი მინდა ყველასთვის და აი თუ ესე იქნება, თუ ეს კოვიდ პანდემია აღარ იქნება მსოფლიოში და ლახ ცხოვრებას დაუბრუნდებით, აი მეც არაფერს არ ვინადრები ჩემო კარგებო. მოგესალმებით გიბრნებით 16 აპრილის საინტერესო ისტორიული ფაქტებით. 1492 წელს ესპანელმა კონკისტადორმა ჰერნანდო დე ლერმა დააარსა სალტას დასახლება არგენტინაში. 1453 წელს გაიხსნა პირველი სამგზავრო რკინიგზა ინდოეთში, რომელიც ბომბეიდან ტანამდე იყო და მისი სიგრძე 34 კილომეტრი გახდა. 1492 წელს დედოფალმა ელიზაბეტმა გამოაცხადა კანადის ახალი კონსტიტუცია. 1497 წელს მაიკლ ჯორდანი გახდა NBA-ის მეორე მოთამაშე ისტორიაში, რომელმაც ერთ სეზონზე 3000 გულაზე მეტი მოაგროვა. 2020 წლის 16 აპრილს გარდაიცვალა ჯინ დეივისი, რომელიც ყოველთვის ცნობილი ამერიკელი რეჟისორი და ანიმატორი გახდა. დიდი მადლობა ყურადღებისთვის და მომავალ შეხვედრამდე. დღეს დიაკო ნოზაძე ხატია გრემელაშვილს უმასპინძლებს. მოდი ვნახოთ ხატიას პასუხები დიაკოს ძალიან საინტერესო კითხვებზე. გამარჯობა, პირველ რიგში მადლობას გიხდით, რომ დაგთანხმდით გადაცემაში ჩაწერაზე. გაგვეცანით და მოგვიყავით თქვენ შესახებ. მე ვარ ხატია გრემელაშვილი, ვეკუა დაამთავრე 2014 წელს. ვერცხლის მედალზე, არ ვიცი ეს მნიშვნელოვანი არის თუ არა. გვითხარით რა მოგცათ ვეკუა სკოლამ ისეთი, რაც ამ წარმატებების მიღწევაში დაგეხმარათ და გახდა თუ არა ჩვენი სკოლა თქვენი ერთ-ერთი უპირატესობა? ზრით ვენ სკოლა ვეკუა მომცა ძალიან ბევრი დადებითი რამ ცხოვრებაში. უპირატესობები არაერთი გვქონდა ჩვენ. ეს იწყებოდა პირველი ჩემი ეს ყველაზე მნიშვნელოვანი, ეს არის ადამიანები, ვინც გავიცანით, ჩვენი კლასელები და ასევე სხვა პარალელ კლასელები იქნებოდნენ, ეს თუ ჩვენზე უფროსები, უმცროსები. ყველა ადამიანი, ვინც ვეკუაში სწავლობდა, ჩემი აზრით გამორჩეულია სხვადასხვა ასპექტით, რომელიც ჩამოსვლაც ალბათ საჭირო არ არის, მაგრამ ის ადამიანების შემდეგ ცხოვრებაში ძალიან ბევრგან გადავიკვეთეთ, იყო ეს უნივერსიტეტში, სამსახურში თუ ასე შემდეგ, და როდესაც ეს ადამიანს ვხვდები და ორივე თქვათ ვეკუადან ვართ, ვხვდებით რომ ძალიან წინასწარ ვხვდებით რომ ძალიან კარგად გაუგებთ ერთმანეთს. ასევე კიდე ერთი უპირატესობა რაც ვეკუამ მოგცა, ეს იყო რომ ნებისმიერ ადამიანთან ურთიერთობისას, როდესაც იგებენ რომ დამთავრებული გვაქვს ან მაქვს სკოლა ვეკუა, ყველა თავიდანვე წინასწარვე რატომღაც ფიქრობს რომ ძალიან კარგი სტუდენტი ვარ, ძალიან მონდომებული, მათემატიკა და ფიზიკა ვიცი ძალიან კარგად და უბრალოდ ძალიან კარგად გვაქვს დასახული ასე ვთქვათ ცხოვრების მიზნები. და ჩემი აზრით ეს ყველაფერი ნამდვილად ამართლებს 90% შემთხვევაში ალბათ. და ძალიან მიხარია რომ ესეთი კარგი შთაბეჭდილება არის ვეკუას სტუდენტებზე შექმნილი. ვეკუას მოსწავლეებზე შექმნილი. კიდევ ერთი უპირატესობა რაც ვეკუამ მოგცა, ეს იყო ტექნიკური განათლება, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ როდესაც უნივერსიტეტში ჩავაბარეთ და დავიწყეთ საკმაოდ რთული საგნების შემეცნება, ჩვენ უკვე გვქონდა, ასე ვთქვათ, რამდენიმე ნაბიჯით წინ ვიყავით, იმიტომ რომ ეს ყველაფერი გავლილი ჰქონდა შედარებით უფრო ადრე და თუ რამე გავლილი არ ჰქონდა, გვქონდა შეძენილი ზუნარები, რაც ნებისმიერ საკითხის მარტივად დათვისებაში დაგვეხმარებოდა. რა შეგიძლიათ გვითხრათ თქვენს პროფესიაზე და რას ურჩევდით ამ მიმართულებით დაინტერესებულ ადამიანებს? ძალიან თუ არა იდეალი მისაბაძი ადამიანი, რომელმაც მოგცათ მოტივაცია და დაგეხმარათ გამხდარიყავით ის, ვინც დღეს თქვენ ხართ?
იდეალი ასე კონკრეტულად არასდროს არ მყოლია, მაგრამ ჩემი დები ორი უფროსი დამყავს და ორივე საკმაოდ წარმატებული ადამიანია და ყოველთვის ვცდილობდი რომ მათთვის მიმებაძა. სწორედ ამიტომ მესამე კურსზე გადავწყვიტე რომ ამერჩია კონცენტრაცია ფინანსები და ყოველფერში მათ გზას დავდგომოდი, ასე ვთქვათ. მაგრამ რამდენიმე წელში მივხვდი რომ ფინანსები არ იყო ის სფერო, სადაც მინდოდა რომ ჩემი რამდენიმე წელი გამეტარებინა კარიერის თვალსაზრისით და გადაწყვიტე რომ უფრო ანალიტიკისკენ წამიყვანა ჩემი ცხოვრება. ამიტომაც დავიწყე რამდენიმე ტექნიკური ჩემი ტექნიკური ცოდნის გაღრმავება, ასე ვთქვათ. დავიწყე სწავლა Python-ის, SQL-ის, Java-ს და ასე შემდეგ და მათის სწავლისას უკვე მივხვდი რომ მინდოდა რომ უფრო ფორმალური განათლებაც მიიღო და გადაწყვიტე რომ ჩემი მაგისტრატურა გამეკეთებინა ამერიკაში. რა იქნებოდა იმაზე უკეთესი თუ არა ტექნოლოგიების hub-ში სწავლა. და ეს ჩემი ყველაზე top university, number 1 university იყო University of California, Los Angeles, Los Angeles-ში. და სექტემბრიდან უკვე 2020 წლის სექტემბრიდან დავიწყე იმაზე ზრუნვა, რომ მომხვედრილიყავი აქ, ჩაობარე გამოცდები, GMAT-ი, GRE, TOEFL-ი, თუ რამე კითხვა გაგიჩნდებათ, შეგიძლიათ მომწეროთ და დაკვალიანებთ. ორი თვის წინ მქონდა გასაუბრება ამ უნივერსიტეტში და შემდეგ უკვე რამდენიმე კვირის წინ ოფიციალურად მიიღეს, ჩავირიცხე ამ უნივერსიტეტში და ივლისიდან, ივლისის ბოლოდან უკვე მივიდა ამერიკაში. ჩემი მაგისტრი რომ გაკეთებას ვაპირებ მთლიანად ტექნოლოგიების მიმართულებით, technology management არის ის სპეციალიზაცია, რასაც მე ვისწავლი და ამ სფეროში თუ უნდა ვინმეს განვითარება, ჩემი აზრით არასდროს არ არის გვიან რომ თქვენითაც დაიწყოთ სწავლა, თქვენითაც მოიძიოთ ის ინფორმაციები, რაც დაგჭირდებათ მომავალში, მაგრამ თუ წინასწარვე დაიწყებთ ამ სფეროს გამოკვლევას, რა თქმა უნდა უკეთესია. მე კი ვფიქრობ, რომ ფინანსებმა საკმაოდ დიდი ცოდნა და გამოცდილება მომცა ცხოვრებაში, მაგრამ არც იმაზე ვიტყოდი ალბათ უარს თავიდანვე ბაკალავრით რომ გამეკეთებინა უფრო ტექნიკური მიმართულებით, იქნებოდა ეს მაქსი, თუნდაც ფიზიკა თუ სხვადასხვა საგნები. და რას ერთი რჩევა, რასაც მე ალბათ ბეკუას მოსწავლეებს მივცემდი, ეს არის რომ როგორც აღანგითხარი, წინასწარვე დაიწყეთ იმ სფეროების გამოკვლევა, რაც თქვენი აზრით ძალიან გაინტერესებთ. ნახეთ კომპანიები, სადაც მუშაობა საინტერესო იქნებოდა, ან უბრალოდ ნახეთ ის საიტები, სადაც შესაბამის ცოდნას მიიღებთ. ძალიან ბევრი პლატფორმა არსებობს, სადაც შეგიძლიათ რომ ნებისმიერი საგანი შეისწავლოთ. ეს იქნება კურსერა, პლურალ საიტი, ხან აკადემია, რაც თავარია, თან ქართული ვარიანტიც გვაქვს. და ჩემი აზრით საკმაოდ დიდი დრო არის სკოლაში ისთვის, რომ თქვენი თავი კარგად შეიცნოთ და ნახოთ დაახლოებით რა შეიძლება რომ გაინტერესებდეთ და შემდეგ უკვე ნებისმიერ თუნდაც ბაკალავრი გააკეთოთ იმ მიმართულებით, მაგრამ არასოდეს არ ფიქრობთ რომ ბაკალავრი როგორც დაამთავრეთ ეს არის თქვენი აპრიორიდან აპრიორი გზა რომელსაც უნდა გაყვეთ, იმიტომ რომ ნებისმიერ დროს 2021 წელს მითუმეტეს ნებისმიერ დროს შეგიძლიათ რომ გადაუხვიოთ და სხვა პროფესიას მიადგეთ. ცხოვრებაში ჩემი ეს არაერთი პროფესია შეიძლება რა ქონდეს ადამიანს და ის უნდა აკეთო უბრალოდ რაც გაინტერესებს. მადლობა დიდი. Microsoft-მა გამოუშვა ახალი მეოთხე თაობის Surface ლეპტოპი. Surface ლეპტოპი ხელმისაწვდომია 13.5 და 15-ინჩიანი დიაგონალით. ლეპტოპს AMD-ს ან Intel-ის პროცესორებით დაკონფიგურირება შესაძლებელი, მაგრამ რატომღაც Microsoft-მა გადაწყვიტა AMD-ს ლეპტოპში მეოთხე თაობის მობილურ Ryzen-ის ჩადება, უფრო ახალი მეხუთე თაობის ნაცვლად. Intel-ის ლეპტოპებში კი უახლეს მეთერთმეტე თაობის პროცესორებია, მაგრამ ისინი ბევრად უფრო სუსტია ვიდრე Ryzen-ის ლეპტოპები და ასევე ბევრად უფრო მეტი მოხმარება აქვს, შესაბამისად ბატარეა ნაკლები. სხვა სპეციფიკაციები ლეპტოპების არის 8 გიგა ოპერატიული, ან 12 გიგა მაქსიმალურ მოდელში, 256-დან 1 ტერაბაიტამდე მეხსიერება და 2500-1164-ზე touchscreen display. ახალი Surface ლეპტოპის ფასი იწყება $999. Oculus Quest 2-ის ბოლო განახლებამ ბევრი რამ გაამჯობესა. Facebook-მა საბოლოოდ მისცა Quest 2-ის მომხმარებლებს ეკრანის 120 Hz-ის სიხშირით გამოყენების საშუალება, რაც ძალიან დიდი ნახტომია 90 Hz-დან, რომელიც ათვალეს სიხშირის ლიმიტს წარმოადგენდა აქამდე. ეს უება ძალიან საგრძნობელი იქნება Quest-ის მომხმარებლებისთვის. განახლება ამის გარდა მეორე მნიშვნელოვანი ფუნქციაც დაამატა Quest 2-ში, ეს არის Oculus Air Link, რომელიც მომხმარებლებს საშუალებას მისცემს თავისი Quest 2-ის უკაბელოდ დაკავშირონ კომპიუტერს. აღსანიშნავია ეს ფაქტი, რომ ეს ფუნქციონალი Quest 2-ს აქამდე ჰქონდა უბრალოდ არაოფიციალურად. ანუ არსებობდა App Store-ზე აპლიკაცია, რომელიც აძლევდა მომხმარებლებს საშუალებას ეს გაიკეთებინათ. მაგრამ ახლა უკვე ეს ოფიციალურია და მომხმარებლებს შეეძლოთ უფასოდ
დაუკავშირდნენ თავიანთ ქვესტორით კომპიუტერებს. სხვა შედარებით მცირე ამბებში Google-მა Google Earth-ს ახალი time-lapse ფუნქცია დაამატა და ახლა მომხმარებლებს შეუძლიათ დააკვირდნენ სოფლიოს ცვლილებებს წინა საუკუნის მეორე ნახევრიდან ათქომდე. მაგალითად არის მოყვანილი რამდენიმე ადგილი, სადაც განსაკუთრებით შესამჩნევია ბოლო 10 წლებში ცვლილება. მაგალითად ყინულის დნობა ან ხის გაჩეხვა. Apple-მა დაანონსა ახალი პროდუქტების პრეზენტაცია 20 აპრილს, სახელად Spring Global-ით. ხო, Samsung-მა ალბათ Apple-ის საპასუხო დაანონსა თავისი პრეზენტაცია Galaxy Impact მხოლოდ 8 დღით მოგვიანებით. 28 აპრილს. და დაგვაინტრიგა ყველა დროის ყველაზე მძლავრი galaxy-ის დაანონსების დანაბირით. იმედი გვაქვს, რომ ჩვენი დღევანდელი ნომერ 11 გადაცემა მოგეწონათ და იმედი გვაქვს, რომ ისა მხარში დაგვიდგებით და ლაიქებით ჩვენ ვიდეოებს, გაუზიარებთ თქვენ მეგობრებს, ასევე არ დაგაუწყდეთ, რომ ჩვენი სრული გადაცემები და ცალ-ცალკე რეპორტაჟები იდება ასევე YouTube-ის არხზე Vekua TV, ასევე არსებობს ჩვენი Facebook გვერდი Vekua TV, რომელსაც უნდა გამოაგზავნოთ ნიკას კითხვის პასუხები და ესეც არ დაგაუწყდეთ და კარგად დაფიქრდით სანამ ბოლო პასუხს გამოაგზავნით. ახლა კი გემში დაბავეთ, ჩავხდებით მომავალ პარასკევს ისევ 8 საათზე. ნახვამდის.